მოემზადეთ ჩემთან ერთად. მოდი ვერ ვიცოლ ჩემთან, ჩემი ბიძაშვილიც იქ გადადის და უნდა ვნახოთ ჩემ ბიძაშვილიც. ეს რაღაც კატასტროფა რა მაქვს ნიყაბზე, არ ვიცი, თუმცა კანი ნამდვილად ჩამიცხრა. ხვალ სკოლა იწყება და ცოტა სატირილი მინდება. დღეს მინდა რომ მოგიყვეთ ჩემ ჭირველ ბავშვობაზე, თუმცა მანამდე მოგიყვებით გუშინ რა ვქენით. მოკლედ გოგოებს ვერ შევხვდი, წავედით რესტორანში, რომელსაც ვეძებდით, აღარ მახსოვს სახელი, მაგრამ გუშინ ეთერში ვთქვი. ოღონდ რასაც ქვია, ვეძებდით ერთი 15 წუთი. ბოლოს დავრეკე და მეთქი, შეგიძლიათ გვითხრათ სად ხართ და ანუ მაგ ადგილს გამოცდით ხუთჯერ. ნუ მოკლედ რაღაცნაირად მიმოგენით და დავსვედით. ხო და პუდრა მაქვს ჩასამატებელი. არ მეგონა რომ მარტო ქართული საჭმელები იქნებოდა და ცოტა დეპრესიაში ჩავარდი, იმიტომ რომ ანუ ქართული საჭმელები მიყვარს. ანუ მიყვარს, მაგრამ ძალიან არ მიყვარს რა. ვერ ვჭამ ხოლმე ხშირად. დედაჩემს გაკეთებული მიყვარს და რესტორნში გაკეთებული. ჩემ ბიძაშვილმა დამერიკა ეხა მოვედიო და უცებ გამიზადეთ რა, მივიდე მეც. ნუ მოკლედ ინტერიერიც ისეთი არ აღმოჩნდა, როგორც ფოტოებში ჩანდა და დიდად არ მომეწონა მაგ, იმიტომ რომ ანუ სულ რა სად ვერ ვჯდები ხოლმე ფრის ვიღებ როგორც სტარტერად, ანუ ფრი არის ჩემთვის ყველაფერი. არ ქონდათ, საჭმელიც არ მიყვარდა რაც ქონდათ და საბოლოოდ ავიღე ტარტი ალუბლის, რომელიც ტარტზე უფრო მეტად ჩვეულებრივი ნაცხვარი იყო. ასევე გოგოებმა შევკვეთეთ აპეროლები და ეგეც ახლა ძალიან მიხარია რომ იქ მივდივარ, იმიტომ რომ ვიცი ჩემი მიყვარს ძალიან რა და გუშინ ვერ მოვახერხე ასვლა, იმიტომ რომ მეგობრებთან ერთად რო ვიყავი, მაგიტო რა და დღეს ჩემი ბიძაშვილიც ადის და ორივეს ვნახავ და ძალიან მიხარია რომ ვნახავ. ნუ ახლა რაც შეეხება ჩემ ჩირველ ბავშვობას. ანუ მარტივად რო ვთქვათ, ვიყავი ძალიან უზნეო და უხასიათო, აი ძალიან. რაღაცას თუ არ მისრულებდნენ, გარეთ რო ვიყავით, რაღაცას რო არ მიყიდნენ, ძირს ვწვებოდი და ტირილს ვიწყებდი. არ ვიცი დედაჩემი როგორ მithმენდა, მაგრამ მithმენდა და ყოჩაღ დედა. ძალიან მიკვირს. იმდენზე უზნეო ვიყავი, რომ ერთხელ ჩემ ბიძაშვილს სახლიდან გავიქეცი რა, ბათუმში ვიყავით და კერძო სახლი გვაქვს, ვაიმე. კერძო სახლი გვაქვს ბათუმში რა. და ბავშვობაში დამტოვეს ჩემ ბიძაშვილთან. ხო და ანუ კარებიც ჩაკეტილი იყო რა, ოღონდ არ მახსოვს რაზე გავუბრასდი, ესე ძალიან რომ მომინდა გაქცევა, მაგრამ კარები ჩაკეტილი იყო და ფანჯრიდან გადავძვარი. სხვა შორის ადიდასები გამომიწერი და ჩამომივიდა და აი ძალიან ტივია. ცოტა წითელი მინდა რომ შევმატო, ამიტომ ამას ავიღებ და ბრჭველებიც აუცილებელია. სად წავიღე ფუნჯი? გუშინ ბრჭველებით წავისვი, ეს იმას დავასვამ. მე მგონი რომ მთელი ოჯახი მე მელოდება. კაი, არა, არ მელოდება მთელი ოჯახი მე. ხო და ნუ მზად ვარ ეხა და წავედი, ხვალ განახებთ აუცილებლად იმ პოდკასტებს, იმიტომ ხვალ ვიცი და განახებთ. ნახვამდის. სპოილერი ვარდისფერია.